ერთი შეხედვით რთულია ფანტაზია ბიზნესად და აქცია. თუმცა ტასო რაზმაძის შემთხვევაში ეს მარტივად მოხდა. ძველი ნივთები ახალ იდეებს დაუკავშირა. ავეჯის მოხატვის იდეა დიდი ხანია დამებადა. თუმცა არ ვერაზუს ვერ ვფიქრებ თუ ამხელა გამოხმაურება ექნებოდა. ერთი თვე რაც ეს საქმეობა დაიწყე, თავიდან იყო ჰობის სახით. Და შემდეგ მიიღო უფრო მასშტაბური სახე. მუშაობის პროცესი არის ძალიან სასიამოვნო, კეთდება დეკუპაჟი, ხელოვნური დაძველების ეფექტები, კეთდება ეგრეთ წოდებული პრინტები, ან სხვა ახალი ტექნოლოგიები. არის შემთხვევები, როდესაც დამკვეთს მოაქვს თავისივე სახლიდან ძველი ავეჯი, რომელსაც იერსახეს უცვლით, ან შესაძლებელია ახალი ავეჯის კონკრეტული დიზაინით შექმნა.